ბუფი ლურჯი, ისეც ვარ დედა სპორტული, ზედაწერა ჩემპიონი, ის ქონდა ნაჭრის ტოფსიკა ზურგზე, ყავისფერი ჯინსის შარვალი ეცვა და შავი კეტები, მეტი არაფერი. სუსტი გოგოა, 170 სანტიმეტრამდე საშუალოზე მაღალი. ძალიან გთხოვთ რა, ტაქსის მძღოლები მომაძებნინეთ, რომ გვითხრა სად ჩამოსვეს ბავშვი. ვისაც ყავს ტაქსის მძღოლი და ვინც მუშაობდა 17-ში, მოძრაობდა ქალაქში, გაიხსენეთ, ხომ არ ჩაისვით ჩემი ნინო და სად გაიხსენეთ, სად ჩამოსვით, სად მიიყვანეთ. მერე იქნებ საქალაქთაშორისო ტრანსპორტის მძღოლებმა გაიხსენონ, იმიტომ რომ თუ მართლა მაგარ ზრახვით არის წასული და მაგისთვის არის წასული, მაშინ დასახლებულ პუნქტში არ ეტყოდა გამიჩერეთო, ეტყოდა სადმე უკაცრიელ ადგილას. ძალიან გთხოვთ, ეს არ დაავიწყდებოდა მძღოლს, ეხლა მარტოხელა გოგო რომ ჩამოვა სადღაცა ტრასაზე ტყის პირას, წესით უნდა ახსოვდეს. აი ეს გაავრცელეთ გეხვეწებით და მომეხმარეთ. გუშინ მოგვმართა პოლიციამ, შინაგან საქმეთა სამინისტრო და დავიწყეთ გუშინვე უკვე ძებნა, ყველა წყალზე რაც ჩვენ განკარგულებაშია, მტკვარი, ზღვა, ყველგან ჯგუფებია უკვე და მუშაობენ, მტკვარზე ორი ჯგუფი მუშაობს, ზღვაზე ერთი ჯგუფი მუშაობს, ჯერჯერობით უშედეგოდაა, მაგრამ მაქსიმალურად ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველაფერი გავაკეთოთ. მტკვარზე ეხლა მიმდინარეობს როგორც ზედაპირული, ისე წყალქვეშა სამუშაოები. გაგრძელდება ეს სამუშაოები წყალზე, სანამ არ დავრწმუნდებით და ვითარება არ გაირკვევა დაახლოებით, ან სავარაუდოდ არ გაირკვევა ადგილსამყოფელი იმ ადამიან, იმ ახალგაზრდა გოგონასი. აგრეთვე დღეიდან უკვე არის ტყის მასივებშიც დაწყებული სამძებნო სამუშაოები პოლიციასთან ერთად, კიდევ ვიმეორებ, მათთან ერთად ვაკეთებთ ყველაფერს. მიმდებარე ტერიტორიები, რასაც თბილისს ერტყმის ტყის მასივები, ნელ-ნელა ყველა ადგილები შემოწმებული იქნება. და მოგზაურები და როგორ სიახლე იქნება აუცილებლად.